საღამო მშვიდობისა, ჩემო საყვარელო ტელემაყურებელო, კომედი არხის ტელემაყურებელს მივესალმები დიდი სიყვარულით. მოგეხსენებათ, დღეს შაბათია და რა თქმა უნდა, ეთერშია ყველაზე რეიტინგული შოუ საქართველოს ფანოღი. ვიცი, ვნებათა ღელვა, ხვალ ჩვენ უკვე გადავწყვეტ თუ ვინ გახდება ფინალისტი, ამაზე მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, მაგრამ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, რა თქმა უნდა, ჩვენ მასპინძელ რესტორან გაგრას, არაჩვეულებრივ მზარელ ჯოჯუს და მინდა გითხრათ 31-ში თუ ვინმეს გაინტერესებს მე სად ვიქნები, რა თქმა უნდა, გაგრაში შევხვდები ახალ 2015 წელს. რა თქმა უნდა, გისურვებთ და უსურვებთ პირველ რიგში ყველა, აბსოლუტურად ყველა მონაწილეს, რომ 2015 წელი იყოს ბედნიერების მომტანი, ხოლო იმ ადამიანს, რომელიც ბევრი საინტერესო პრიზის და რა თქმა უნდა 5000 ლარის მფლობელი გახდება, უკვე გავიგებთ ხვალ ფინალურ გადაცემაში. მე მინდა გითხრათ, ჩემო კარგებო, რომ დღეს ჩვენ გვყავს განსაკუთრებული სტუმარი, ჩემთვის პირადად ძალიან საყვარელი ადამიანი, ნიჭიერი ადამიანი, ყველასთვის იბრდღვნიდნენ და იბრდღვნიან მისთვის გია სურამელაშვილი. დიდი მადლობა გია, ჩვენთან რომ ხარ, ჩემ კარგო, უღრმესი მადლობა. რა თქმა უნდა, უმშვენიერესი ნინო ჩხეიძე კვლავ და კვლავ ჩვენთან არის. დიდი მადლობა ჩემო საყვარელო. ნიკა არაბიძეს დიდი სიყვარულით მივესალმოთ ჩემო ძვირფასო და რა თქმა უნდა ვახუნ ხულას, ჩვენ საყვარელ ვახო ბიჭიკაშვილს. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო რომ აქ ხართ და მე მესმის რომ <clears throat> ვღელავთ ყველანი ერთად, მეც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს თუ რა მოხდება ხვალ, როგორი იქნება ამ ყველაფრის ფინალი და მანამდე მე მინდა დღევანდელი შაბათის გადაცემა მივუძღვნათ იმ ადამიანებს, რომლებმაც რიგითობით ამ დიდი ხნის მანძილზე დატოვეს ეს პროექტი. მინდა დიდი სიყვარულით მივესალმო და კიდევ ერთხელ ავაბულბულო ჩვენს არაჩვეულებრივ შოუში, როგორიც საქართველოს ფანოღია. მოკლედ, ბევრს აღარ შეგაწყენთ საუბრის თავს. თავს მინდა სცენაზე მოვიწვიო, როგორ მიხარია ისევ რომ ვაცხადებ. თავადის ქალი, არაჩვეულებრივი, წერეთლის ქალი, სიმღერით ყარაჩოღელო, ნინო წერეთელი მინდა მოვიწვიო. მოგესალმებით. ამივსეთ ძმებო გვარის ხანძი ღვინის ლალები და ძირს ჩამოდგით ფიალება ცის ვარსკვლავები. ვიმღეროდ ისე რომ გაიგოს მთელმა უბანმა, ყარაჩოხელო რომ მე ჩემს სატრფოს აღარ უყვარვარ. ჩემმა ლამაზმა დამაბადია გულზე დეკალი, შორის შორს დადის ჩემი დარდი სწორედ ეგ არის. ჩემი დარდია, ჩემი ჰანგია, აღარ უყვარვარ მარტო დავდივარ. ყარაჩოღელო გადამოფინე მზებზე ზანთლები, კვლავ ღია ცის ქვეშ მგლოვიარეს რას მემართლებით. აფრიალეთ თეთრ ღამეში შავი ჩოხები, სატრფო დავკარგე და სადირვად თქვენთან მოვედი. ვიმღეროდ ისე რომ გაიგოს მთელმა უბანმა, ყარაჩოხელო მე ჩემს სატრფოს აღარ უყვარვარ. დადის ჩემ დარდი, სწორედ ეგ არის. მიმაღე როდის რომ გაიგოს მთელმა უბანმა, ყარაჩოხელნო მე ჩემს სატრფოს აღარ უყვარა. ჩემმა ლამაზმა ცოდმა გულზე დეგალი, შორის შორს დადის ჩემი დარდი, სწორედ ეგ არის ჩემი დარდია, ჩემი ჰანაგია. აღარ უყვარ, მარტო დავდივარ, ჩემი დარდია, ჩემი ჰანაგია. ნინო წერეთელი, დიდი მადლობა ნინო. ტელემაყურებელს მივმართავ, არ წახვიდე ერთ წუთს. ალბათ მიხვდით, რომ დღეს არანაირი შეფასება, არანაირი ქულების დაწერა არ იქნება. უბრალოდ მე მინდა ჩვენ მონატრებულ, ასე ვთქვათ, მონაწილეებს, უკვე ყოფილ მონაწილეებს მივმართოთ ორიოდე სიტყვით, თუ რა თქმა უნდა სურვილი გაქვთ. მომნატრებია შეიძლება ითქვას ეს ქალბატონი, არ ვიცი. ნინო, მე აღვნიშნავ, რომ ძალიან დამაკლდი შემდეგ ტურებში, რომელშიც ნამდვილად ჭირდებოდი პროექტსაც და ჩვენ ჟიურის წევრებსაც და ყველას. და ჩემი სიმპათია კიდევ ერთხელ შენს მიმართ დღეს. დიდი მადლობა, ვახო. ნამდვილად, შენ ხარ ადამიანი, ვიზეც ძალიან გული დამწყდა, ერთ-ერთი ფავორიტი იყავი ჩემი და ძალიან გული დამწყდა, რომ დატოვე ჩვენი პროექტი, მაგრამ ძალიან გამიხარდა, რომ დღეს აქ ხარ და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრჯერ გავიგებთ შენ სახელ და გვარს. დიდი მადლობა. დიახ, მე უბრალოდ დავიწყოთ იქიდან, რომ წერეთლის ქალბატონია და მეც ჩემი დიდი იმერეთ. რა თქმა უნდა. მე ვთვლი, რომ ადრე დატოვე პროექტი ადამიანმა, ის ძალიან განსაკუთრებულია. ამ პროექტისთვის იყო განსაკუთრებული მისი ხმაც, შესრულებაც, ყველაფერი. მაგრამ მე მინდა უთხრა, რომ ყველაფერი წინ არის, ჩვენ მე იმედი მაქვს, რომ ამ სახელს და გვარს არაერთხელ გავიგონებთ. აუცილებლად. და მე ვამბობ, კარგი გაგებით და წარმატებები მინდა უსურვო. დიდი მადლობა. გია, ალბათ ყველაზე საინტერესო მაინც შენი აზრი იქნება, იმიტომ რომ ეს მონაწილეები ისინი გახლავენ, რომელმაც ნაკლები ქულები მოაგროვეს და დატოვეს რაღაცა პერიოდის განმავლობაში და მაყურებელს ალბათ დააინტერესებს თუ შენ მაინც პირველად მოისმენ და როგორ შეაფასებ ამ შემთხვევაში ნინოსგან დავიწყებ. ძალიან გული მეტკინა, რომ ქალბატონმა დატოვა ტური, იმიტომ რომ მართლაც ძალიან ლამაზად იმღერა ეს სიმღერა. წინა ტურები ეხა მე არ მომისმენია, მაგრამ მართლაც საოცრად ლამაზად იმღერა, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მეგობრის სიმღერა იმღერა, ციური მჭედლიძის და ცოტა მივამგვანე კიდეც, მაგრამ ლამაზად იმღერა ძალიან და ძალიან ცუდია რომ დატოვა ტური, სამწუხაროა, გაიხარეთ, მაგრამ გზას გილოცავთ, გზის დაწყებას. დიდი მადლობა ბატონო გია, მადლობა ჩემო კარგო, ჩემო თავადის ქალბატონო, დიდი მადლობა შენ და ადამიანი, რომელიც არა მარტო გამომსახველობით, უბრალოდ დიპლომიანი მსახიობი გახლავთ, ირაკლი უკლება თავისი მანერულობით დაგვამახსოვრა თავი და გვაინტერესებს დღეს რას შემოგთავაზებთ, ასე რომ მინდა მოვიწვიო სცენაზე მსახიობი ირაკლი უკლება, სადგურ, სადგურ. სადგურ დავდივარ და გულით სევდას დავატარებ, გულით სევდას დავატარებ, აი. უფრთხილდები გულის სადილს, ნიავსაც კი არ ვაკარებ, ნიავსაც კი არ ვაკარებ, აი. ყველა ჩიტი სენა ვიცი მესმის ქარი რასაც მღერის, მესმის ქარი რასაც მღერის ვაი. ქარის მესმის, მაგრამ ქალებს ვერ გავუგებ ვერაფერი, ვერ გავუგებ ვერაფერი ვაი. დელია, დელიო, დელიო, დელა და. დელია, დელიო, დელიო, დელა და. ქარის მესმის, მაგრამ ქალებს ვერ გავუგებ ვერაფერი, ვერ გავუგებ ვერაფერი ვაი. ღამე გზას რომ ინათებენ, გოგო შენი თვალებია, გოგო შენი თვალებია ვაი. შენს ფანჯრებთან, შენს ლოდინში ბევრჯერ დამიღამებია, ბევრჯერ დამიღამებია ვაი. შენზე ფიქრში ბევრი ღამე თეთრად გამიტარებია, თეთრად გამიტარებია ვაი. ჩემი გული შენ მოგიკლავს, სხვისი გაგიხარებია, სხვისი გაგიხარებია ვაი. დელია, დელიო, დელიო, დელა და. დელია, დელიო, დელიო, დელა და. ჩემი გული შენ მოგიკლავს, სხვისი გაგიხარებია, სხვისი გაგიხარებია ვაი. სხვისი გაგიხარებია ვაი. ირაკლი კუკლება და გია მაინტერესებს რას იტყვი? აი ამ ყმაწვილზე რომელმაც ემოციებში ვარ. ესე იგი გადასარევად ფლობს ტანს, აქედან დავიწყოთ. ხმას ხო საერთოდ? ხო არა, ეხა იცი რა, რაღაც სიმღერა ცოტა სხვა რო ყოფილიყო, უფრო შეიძლებოდა რომ ესეთი რაღაც ისინი გაეკეთებინა, მაგრამ ფაქტია რომ მონაცემები აქ ადამიანს ძალიან სასიამოვნოა და რეპერტუარის შერჩევის პერიოდში თუ გავითვალისწინებთ მოძრაობებს, ცოტა ისეთ სიმღერას თუ შეარჩევთ, უფრო ლამაზად გამოიყურებით და რა ვიცი, კარგია. მადლობა ბატონო გია, მადლობა. მახო. მუდამ თავისი არტისტულობით გამოირჩევა ეს ადამიანი მთელი კონკურსის განმავლობაში, დღესაც არტისტულობაში 10 ქულა. ბრავო, ბრავო. თეატრალური აქვს დამთავრებული ბატონო გია, რო იცოდეთ მაინც სამსახიობო მუსკომედია თუ არ ვცდები ხო? მუსიკალური ორივე მუსკომედიაც და დრამისა და ასევე კინოს მსახიობიც გახლავთ ბატონი. ნუ ამ ყველაფერს ასია თუ ისე ძალიან კარგად ახერხებს ეს ადამიანი, ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგი პოზიტივი მოდის სცენიდან, წარმატებებს გისურვებთ. როგორც ყველა კონკურსანტი, თქვენ ძალიან მოგლატრები ხართ, შეიძლება ითქვას. კარგია, კარგი. ნინიკო? ირაკლი, ყოველ ჯერზე რამდენიც გამოდიხარ და რამდენიც გხედავ, ყოველთვის კარგი განწყობა მაქვს, ჩემში შემოგაქვს პოზიტივი, არა მარტო ჩემში, იმდენად ინდივიდუალური ხარ და თავისებური ხარ და იმდენად მოგწონს, რასაც აკეთებ, რომ ძალიან მიხარია ყოველთვის შენი დანახვა და დარწმუნებული ვარ, რომ ყველას, არა მარტო მე, ყველაში ტოვებ კარგ ხასიათს და განწყობას. მიყვარხარ და ძალიან გამეხარდა, რომ დღეს გნახე აქ. კი ბატონო, მეც უბრალოდ დავეთანხმები ჩემს კოლეგებს, მინდა ირაკლის მივესალმო და აღვნიშნო, რომ გამეხარდა მისი დანახვა. მე ეს ადამიანი თავს ყოველთვის გვამახსოვრებდა თავისი ორიგინალურობით, არტისტულობით და ამით გამოირჩეოდა ყველასგან, მინდა ვთქვა. წარმატებები მინდა გისურვო, ჩემო კარგო. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ გვესტუმრე დღეს. ნიკას მადლობა, შენც მადლობა, ჩემო კარგო, კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა რომ ჩვენთან ხარ და რა თქმა უნდა, ეხლა მე მინდა წარმოგიდგინოთ ადამიანი, რომელმაც ასევე სულ ცოტა ხნის წინ დაგვტოვა, კაცი ნამდვილად ერთმნიშვნელოვნად ქართულ ფერებში, ქართულივე გამომეტყველებით წარბს ქვემოდან. ძალიან მიხარია და გამიხარდება თუ გამოვთქვამ ეხლა მაინც მის გვარს სწორად, კალაიჯიშვილი გია. მე რა მამღერებს ფოთლების უთქვა ყაყაჩოსფერი. სიმღერა თუ დამანახლებს ხო და მეც მღერი. Cito, Crito, Cito Margarito, Cito, Crito, Cito Margarito, Cito, Crito, Cito Margarito, Cito, Crito, Cito Margarito. ჩემი სიმღერა მთებმა მასწავლეს ჯიდების ტვენა. ასე მგონია ამ სიმღერებით ავიდგი ენა. როგორც ამბობენ სიცოცხლის ბოლოს თუ მღერის მედი, სიმღერით მოვკვდე რაღა ვინატრო ამაზე მეტი. Cito, Crito, Cito Margarito, Cito, Crito, Cito Margarito, Cito, Crito, Cito Margarito, Cito, Crito, Cito Margarito. მე რა ვამღერებ უძიროს ეცას ამბახის პერი, თუ მილხის პერი, თუ სევდიანო ხო ვინც მღერი. მე რა ვამღერებს ფოთლების სუნთქვა ღაღაჯოს პერი, ალბათ სიმღერა თუ დამანათლებს ხო და მეც მღერი. Cito, Crito, Cito Margarito, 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 Cito, Crito, Cito Margarito. დიდი მადლობა. დიდი მადლობა შენ, როგორც გისმენთ. ესე იგი, თუ ესე მოუხდებოდა ამ ადამიანებს, გავარდნა ამ ტურიდან აქამდე გაგვეგდო. ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა, დღეს იყო ძალიან მაგარი, არ ნერვიულობდი, იყავი თავისუფალი, შენ, ხასიათიც იყო, გულიც იყო ჩადებული, ეს ძალიან აღარ იყო ხელი იმდენი, ხო ნახე? არც ხელი აღარ იყო, არც ნერვიულობდი. ძალიან კარგი იყო და წარმატებები მინდა გისურვო. დიდი მადლობა. მადლობა ნინო, ნიკა გისმენთ. გიამ დაგვამახსოვრა თავი და მე ვთვლი რომ ის ჩვენი პროექტის ერთ-ერთი ყველაზე კოლორიტული წარმომადგენელია და ძალიან კარგი ბიჭია, დადებითი ადამიანია, რაც მთავარია, რაღაც ძალიან ნერვიულობდა კონკურსის დროს და ალბათ ამანაც შეგვიშალა ხელი, მაგრამ მე ვთვლი რომ ეს მისთვის დიდი გამოცდილება ის შეძენაა და დღეს როგორც ნინომ აღნიშნა, უკვე საერთოდ აღარ ეტყობა ნერვიულობა ამ ადამიანს და რა ვიცი, წარმატებები მინდა გისურვო ჩემო კარგო ყველგან. ჩემო ნიკა, არ მithქვამ შენთვის. გიამ კულისებს სანამ გადაცემა დაიწყებოდა, გვაჩუქა თავისი სიმღერა და თუ შეიძლება შეგვახსენე და შეახსენე მაყურებელს, რომელი სიმღერითაც წარსდგა ეს ადამიანი საქართველოს ფანოხში. აპლოდისმენტები და ერთი პატარა კუპლეტი თავიდან როგორც იწყება, იმღერე. ორი კვირა ავად მღავდა სათრაფო. აი ამ სიმღერას აუცილებლად ვიმღერებთ მე და ნიკა. ორი კვირა ავად მყავდა სატრფო. ეს არის სიმღერა საოცარი, რომლითაც წარსდგა ეს ადამიანი საქართველოს ფანოხში. რა გითხრა ჩემო? რა გითხრა ჩემო კარგო? კარგი. წარმატებებს გისურვებ. კარგად იყავი და ბედნიერი იყავი და გილოცავ ყველაფერს ერთად. მადლობა, მადლობა ვახო, მადლობა. და გია ბატონო გისმენთ. დიდი მადლობა მინდა უთხრა შოუს, ნინოს, ჩემს კოლეგებს, რომ ჩემი ტური ჩატარდა აქ. თქვენ ყველას და რა ვიცი, უღრმესი მადლობა და ვიცი, ვნახე, მოვისმინე, რომ ლამაზად ჩატარდა ეს ყველაფერი და გაართვეს თავი გაართვეს თავი და უღრმესი მადლობა ჩემს კოლეგებს, რომ ჩემი დიდი მადლობა მომღერლებს, რომ აი ესე ხო. რა ვიცი, სასურველი იქნებოდა, რომ ფინალშიც გვენახეთ და მაგრამ რას ვიზავთ? ცხოვრება ეხლა იწყება. მთავარია რომ ფეხი აიდგა საქართველოს ფანოხში გიამ და მივესალმოთ გიას აუცილებლად. წარმატებები. წარმატებები, დიდი მადლობა და. ადამიანი პირდაპირ საქმეზე უნდა გადავიდე, იმიტომ რომ არ იცდის გული, არ იცდის იმ ადამიანების, რომლებიც ოთხი კონკურსანტი, რომელიც ასე ელოდება ხვალინდელ დღეს, კვირას, ამიტომ მოდით პირდაპირ მოვიწვევ სცენაზე შემდეგ მონაწილეს, რომელიც მთელ თავს უმღერის, არ შემიძლია ცოტა ამაყად არ გამოვაცხადო მისი სახელი და გვარი, ნინო აბჟანდაძე. ვაიმე, ფანდუნით მოდის, ფანდუნით. რატო გამოვაცხადე ორნი მოდიან და ერთი? არ ვიცით, მაგრამ მივესალმოთ, მობრძანით, როგორ ახარ? ეს მეგობარი გაგვაცანი, თუ შეიძლება. მარიამი ყოფილა და მარიამ აბჟანდაძე და ნინო აბჟანდაძე. მოვისმინოთ სიურპრიზი ჩემო ბატონებო, გთხოვთ. დები აბჟანდაძეები, დიდი მადლობა ჩემო ძვირფასებო, დიდი მადლობა და ნინიკო, ორი სიტყვით თუ შეიძლება. დიდი მადლობა, რომ მობრძანდით, იმღერეთ, ძალიან სასიამოვნო იყო შენი მონაწილეობა ჩვენ პროექტში. მართალია დიდი ხანი არ იყავი, მაგრამ დაგვამახსოვრე თავი და რაც ყველაზე ძალიან მიხარია, მღერი ქართულ სიმღერას, ვფიქრობ ქართულად, გიხარია ქართულად, ერთობი ქართულად და მოვუსმინოთ ყველაფერ ქართულს, კარგს და ლამაზს. დიდი მადლობა ამ ქართული სიმღერებისთვის. დიდი მადლობა ნიკოლოზ. რა თქმა უნდა მივესალმები და ძალიან სასიამოვნოა რომ გვესტუმრა თან დაიკოსთან ერთად და გადასარევი შესანიშნავი ოჯახური აქვთ დუეტი. ამ ეტაპზე დუეტი. იმედია ოჯახში სხვებიც მღერიან და ძალიან სასიამოვნოა და მისასალმებელი ეს. ძალიან ლამაზი სიმღერაა, ეს ძალიან მიყვარს მე ეს სიმღერა. და კიდევ ერთხელ შემიყვარდა ეს დათო მღერის ამას ჩვენი მეგობარი საყვარელი ძალიან კარგად ამ სიმღერას და მე დათოს შესრულებით მიყვარს ეს სიმღერა და მიყვარს თქვენი შესრულებით ეს სიმღერა. დიდი მადლობა გოგოებო, უღრმესი მადლობა, ძალიან სასიამოვნო და საინტერესო იყო დასთან ერთად სიმღერის შესრულება და მინდა შემდეგი მონაწილე წარმოგიდგინოთ და გითხრათ რომ საქართველოში არც ერთი კონკურსი არ დარჩენილა ამ პიროვნების გარეშე და საკმაოდ დიდ პოპულარობას მიაღწია თავისი შემოქმედებით. დაახლოებით ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ერთი კვირის ან ორი კვირის უკან გამოაკლდა ჩვენს რიგებს, საქართველოს ფანოღრის რიგებს, მაგრამ დიდი მონატრებით და მოწიწებით ყოველ ჯერზე ჩვენთან ერთად არის ხოლმე და რა თქმა უნდა ამჯერადაც ყველასთვის საყვარელი ირაკლი ძამუკაშვილი. ჩემზე ოცნებას და სამუდამოდ დავივიწყებ შენს ლამაზ თვალებს. ასე მგონია არ მიყვარხარ ძვირფასო, მაგრამ შენზე ფიქრები უშენობა მაინც მაწვალებს. წადი შორს წადი, იქნებ სულაც გადამავიწყდე. ჩვენ სანუ გეშოთ, სანუ გვარი მოვლენიები, მაგრამ შენს თვალებს ლამაზ დიდებს რა დამავიწყებ. სიზმარში მაინც ანგელოზად მომევლინები. შენ ვერასოდეს ვერ გაიგებ როგორ მიყვარდი, მე სიყვარულის მათხოვარი არა ვყოფილვარ. იქნებ გიყვარდი, ეხლა ნანობ რომ მიმალავდი. ო სიყვარულო, რამ დაჭველი რამე ყოფილხარ? რადგან შენ ჩემთვის სიყვარული ვერ გაიმეტე, შენი ხილვითაც მე უზომოდ კმაყოფილი ვარ. ამ ხნის მანძილზე თუ არასდროს არ მყვარები ვარ, მაინც მიყვარხარ, იმ დღეების მადლობელი ვარ. წადი შორს წადი, იქნებ სულაც გადამავიწყდე. ჩვენ სანუ გეშოთ, სანუ გვარი მოვლენიები, მაგრამ შენს თვალებს ლამაზ დიდებს რა დამავიწყებს. სიზმარში მაინც ანგელოზად მომევლინები. ასე მგონია. ასე მგონია. ასე მგონია. უდიდესი მადლობა. ირაკლი, დიდი მადლობა. ნეტა მანახა ის გოგო, რომელმაც ასე დაგიფუფქა ეგ გული და ვერა და ვერა. ამის ქორწილში რო ვქეიფობთ, ეს ვიცი ზუსტად. ნახოთ ეხლა რას იტყვი. ნუ ირაკლის რამდენიც დავინახავ, უკვდავი ჰიტი მახსენდება მაჩუქე, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს სიმღერა. ირაკლი, ჩემო კარგო, შენ ასე თუ ისე, კი არა და ძალიან ღირსეულად გაგიცნო საზოგადოებამ, რომელიც გიყურებს ტელევიზიით, არა მარტო კომედია არხის მაყურებელი, არამედ რუსთავი ორის ღირსეული მაყურებელი. რა გისურვო, რა ვიცი, ყველაფერს შენ რაღაც ეტაპობრივად მიაღწიე შენ ცხოვრების მანძილზე და მინდა კიდე რაღაცა, ნუ ვარსკვლავი გავხსნათ კომედი არხის წინ, შეიძლება ითქვას. გაიხარე. გაიხარე. გია გეტყვის ყველაფერს. გია გისმენ ჩემო კარგო. ჩემო ირაკლი, საყვარელო გენაცვალე, მეც რა თქმა უნდა მახსოვხარ. და უბრალოდ დღეს რაღაც ტონუსი გაქვს დაწეული, ეტყობა მე მგონი შეყვარებული არ ხარ. თუ ხარ? არა, არ მყავს შეყვარებული ამჟამად. აი, ხედავ? ეტყობა მაგის გამო. სიყვარულის მგოსანმა როგორ უცბად შეგაფასე. შეყვარებულ ადამიანს ეტყობა, როცა შეყვარებულია. აი ხო და მაგიმ ნახე ეხლა რომ აი რაღაც ისეთ შემართებულად და რაღაც სიმღერას ისეთი იმღერე რაღაცა ეგეთი. რა ვიცი, გისურვებდი რაღაც სხვანაირად უფრო შენებურად რაღაც მოძრაობები და შემართებულად. სამოძრაო სიმღერებიც მაქვს, მაგრამ დღეს ეს სიმღერა შემიჩიეს. ხო, არა, როგორც უყვარს მაყურებელმა და როგორც არავინ არ შეიყვარა. შეგირჩევ და შენ თვითონ ხარ ეტყობა რაღაც ცუდ ხასიათზე, იმიტომ რომ სიყვარული არა გაქვს ანთებული გულში. მიხვდი? მე მიხვდი? ირაკლი, დიდი მადლობა და ბატონო გია, დიდი მადლობა. ცოტა მერე კარგად გააღვიე და უდიდესი მადლობა, კარგად ჯანდობია. მადლობა ირაკლის, მადლობა ირაკლის და რა თქმა უნდა გრძელდება ჩვენი დღევანდელი საღამო და მინდა წარმოგიდგინოთ გოგონა ძალიან სიფრიფანა, კარგი საყვარელი ადამიანი, რომელმაც წინა კვირას დატოვა კონკურსი და ვერ გადავიდა ფინალში.. ძალიან დიდი სიმპათიით სარგებლობს, როგორც თქვენი, ჩვენი ჟიურის ჩემი მხრიდანაც. მოკლედ ანი ბურნაძე ყველასთვის ძალიან საყვარელი ადამიანი, მინდა მოვიწვიო სცენაზე. ხო ანი? გეშველებოდა ქალაი რომ არ გყოლებოდა თარ-მარგალიტი თვითნაბადი ხინკალს ვიღა მოგიხვეოდა დანის სამოსვინო და რეცხდა ვერ ივლიდი სუფთა ნაბადით. ვაიმე თქვენმა სიტყვებმა როგორ შემაშინა ნაბად ქალზე კარგად მოულის სარეცხი მაშინა. ჟურას ამოვეშო მოიხადე ბოდიში მაშინას რას უზამ ღამე ლოდინში შეროში დაგაბა რომ არსა გამექცე მზე როცა იყუჩებს იქნება დამეცე. ყველა კაცი ოხერია, ყველა გართობაზე ფიქრობს, მოგწონთ მხოლოდ კურიოზები. ქალებს სხვაგან წასვლას გუშით, თქვენ კი ქალებს შიდა ცრუებით, არც თქვენ არ ხართ ანგელოზები. ვაიმე თქვენმა სიტყვებმა როგორ შემაშინა. მგონია მართლა კი გჯობიათ სარეცხი მაშინა. ჟურას ამოვეშო მოიხადე ბოდიში მაშინას რას უზამ ღამე ლოგინში შეროში დაგაბა რომ არსა გამექცე მზე როცა იყუჩებს იქნება დამეცე. შეროში დაგაბა რომ არსა გამექცე მზე როცა იყუჩებს იქნება დამეცე. შეროში დაგაბა რომ არსა გამექცე მზე როცა იყუჩებს იქნება დამეცე. მადლობ. ანი, დიდი მადლობა. კარგი, დიდი მსუყე, სიმღერა გვიმღერა მრავალნაირი ფერებით და ვნახოთ ვახოთ. ბრავო ანი, იმიტომ, ბრავო კიდევ ერთხელ. იმიტომ რომ ამ ადამიანმა თავის სათქმელი თქვა ამ პროექტში, მოკლედ ესე დავამთავრებ ამ ყველაფერს და წარმატებებს გისურვებ დიდი სცენისკენ. წარმატებები შენ ჩემო ძვირფასო და ნინო გისმენ. ბრავო ნამდვილად ანი, ეს არის სიმღერა, რომელიც ისე კარგად გამოგდის, რომ ვფიქრობ, ეს VTube იქნება თუ სხვა საშუალებები, ხალხს დიდი ხანი ემახსოვრება და ძალიან ბევრი ნახვა ექნება იმ დღიდან, რა დღიდანაც გავა და უკვე აქვს, მე მგონი, ძალიან დიდი ნახვები, გილოცავ. დიდი მადლობა ანი, დაიკავე შენი ადგილი. გიას უნდა რაღაცის თქმა, ერთი წუთით ვნახოთ. ნამდვილად, პროექტს უფრო მეტად გაალამაზებდი შენ ბოლომდე, მაგრამ მაინც ალამაზებ ჩემო საყვარელო. გენაცვალე, ლამაზი გოგო ხარ ძალიან, კარგი გოგო ხარ, ჭკვიანი გეტყობა და გაწონასწორებული რაც მე მიყვარს. ხო და რა ვიცი, წარმატებები გენაცვალე, წარმატებები. ცოტა მეტად აჩქარდი ხოლმე და ეს უნდა ეხა უნდა გეცეკვა კარგად. ბრავო! აი მომინდა უცბად. ბრავო, ბრავო!. მადლობა ანი, დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო. ნინო მახსენა და მე რა ვითუფჯის, დიდი მადლობა, იმიტომ რომ შეგვიძლია ნებისმიერ დროს შემობრძანდეთ და ნახოთ ვიდეო პორტალზე ჩვენი გადაცემები. დიდი მადლობა მას, ასევე რესტორან გაგრას დიდი მადლობა და რა თქმა უნდა კომედიარს ამ არაჩვეულებრივი პროექტის შექმნისთვის, როგორიც საქართველოს ფანოღი გახლავთ. ადამიანი ჩემო გია, ვინც უნდა წარმოვადგინო, მე ვფიქრობ, რომ არც შენ არ დაგტოვებ სიურპრიზის გარეშე დღეს, იმიტომ რომ ყველა ჩვენი სტუმარი მოხიბლა თავისი ექსპრომტებით, ჩემო ძვირფასებო, და მინდა მოვიწვიო ასეთი მსუბუქი აღნაგობის ჩემსავით კარგი ადამიანი, მოსუქებული, თან ახალ წელს მე მგონი რომ მოიმატებს კიდევ ცოტა კარგი განწყობით და ადამიანი ნოდარ ლაბაძე. ნახოთ რა შემოგთავაზებს და გიას როგორ სიურპრიზს შესთავაზებს ჩვენი ბატონი ნოდარი. ხო, ნოდარ. კარგი კაცი რომელია, ვინ არის? ჩვენი გია რომელია, ვინ არის? მიყვარს უფრა გადაშლილი, გიას ურამელა შვილი, ჩვენი გია სჭირი მე. მიყვარს ვარდია, სურამელა შვილი გია, ჩვენი გია სჭირი მე. კარგი გოგო რომელია, ვინ არის? ჩვენი ნინო რომელია, ვინ არის? მიყვარს ჩაირთე, ნინო ჩხეიძე, ჩვენი ნინო სჭირი მე. მიყვარს პიანინო, მე ჩხეიძე ნინო, ჩვენი ნინო სჭირი მე. კარგი ბიჭი რომელია, ვინ არის? ჩვენი ნიკა რომელია, ვინ არის? მიყვარს ჩაირთე, ნიკა არაბიძე, ჩვენი ნიკა სჭირი მე. მიყვარს ღვინის ჭიქა, არაბიძე ნიკა, ჩვენი ნიკა სჭირი მე. კარგი ბიჭი რომელია, ვინ არის? ჩვენი ვახო რომელია, ვინ არის? მიყვარს უფრა გადაშლილი, ვახტანგი ბიჭიკაშვილი, ჩვენი ვახო სჭირი მე. მიყვარს ტკბილი ბადაგი, ბიჭიკაშვილი ვახტანგი, ჩვენი ვახო სჭირი მე. მიყვარს პური ყველი, ჩვენი მასპინძელი, რესტორან გაგრას სჭირი მე. მიყვარს ჩემი ხალხი და კომედი არხი, ჩვენი არხი სჭირი მე. და ბოლოს მიყვარს ცხენების დოღი, საქართველოს ფანოღი, ჩვენი პროექტის ჭირი მე. რაც შეეხება სიმღერას, გიმღერებთ რაც განსვენებული ოთარ ამიშვილის სიმღერას თუთის ხესთან. თუთის ხესთან შეგამჩნიე აივნიდან, ვერ ვცდებოდი მოკრეფას კი ლამობდი, ჟრღვანდელი აივლიდა ჩაივლიდა, ვერ გშველოდი და შენსავით ვნანობდი. ჟრვანდელი აივლიდა ჩაივლიდა, ვერ გშველოდი და შენსავით ვნანობდი. წამწამებზე ნაყოფივით დაგეკიდნეთ, ნამისღილად მოციფციმე ცრემლები, ჩამოვედი გაიქეცი გაგეკიდე, ჩამოხრჩი და შენს ნაკვალებს ვევლები. ჩამოვედი გაიქეცი გაგეკიდე, ჩამოხრჩი და შენს ნაკვალებს ვევლები. რაღა მაინც ამ ჩემს თუთას შემოუჩდი,. განა სხვაგან ცუდანია თუთები. მე შენს მოსვლას რომ იცოდე კიდევ ვუცდი. დაგიჭერდა მაგრად ჩაგეხუტები. მე შენს მოსვლას რომ იცოდე კიდევ ვუცდი. დაგიჭერდა მაგრად ჩაგეხუტები. თუთის ხესთან შეგამჩნიე აივნიდან. ვერ ვცდებოდი მოკრებას კი ლამობდი. ჟრუანტელი აივლიდა ჩაივლიდა. ვერ გშველოდი და შენს წავიდ ვნანობდი. ჟრუანტელი აივლიდა ჩაივლიდა. ვერ გშველოდი და შენს წავიდ ვნანობდი. ნოდარ ლაბაძე, დიდი მადლობა ბატონო ნოდარ. მიყვარს სუფრა გადაშლილი, პატა გულიაშვილი, ჩვენი პატა ჭირიმე. დიდი მადლობა. მიყვარს ტკბილი პანტა, გულიაშვილი პატა, ჩვენი წამყვანის ჭირიმე. დიდი მადლობა ღმერთმა სულ ასეთ ხასიათზე გამყოფოთ, ჯანმრთელად შეხვდით 2015 წელს და ნიკოლოზ გისმენთ. მე სიმღერები ვთქვა თუ ისე? როგორც ჩათვლი საჭიროთ, არანაირი პრობლემა არაა. გვიყვარს სალათაზე ქონდარი, მელაბაძე ნოდარი, ჩვენი ნოდარი ჭირიმე. ბატონო ნიკა, მწვანე დოლარი ხო არ აჯობებს? მიყვარს მწვანე დოლარი. მიმიყვანე აქამდე კაცო, ჯერ შევჯამ ორი ლუკმა და მივალ მაგამდეც. გენაცვალეთ, ბატონო ნოდარ, გაიხარეთ. თქვენ უდაოდ ერთ-ერთი ძალიან ჩვენი პროექტის კოლორიტული და თავი დაგვამახსოვრეთ აი თქვენი ექსპრომტებით და არც ველოდებით სხვანაირად როცა დაგინახავთ, ველოდებით რომ რაღაც ისე უნდა მოგვეფეროთ ყველას, განა მარტო ჟიურის წევრებს, ხალხს, ჩვენს პროექტს და ზოგადად ყველაფერს. ძალიან დადებითი ადამიანი ბრძანდებით უდაოდ და მე თუ კი ეს ამ ჩვენმა პროექტმა თქვენთვის რაიმე სასიკეთოდ შეცვალა, მე ძალიან მოხარული ვიქნები და ყოველთვის ვეცდებით ჩვენ ჩვენი მხრიდან რომ თქვენ გვერდით ვიყოთ. რა ვიცი. გაიხარეთ, დიდი მადლობა ყველაფრისთვის. დიდი მადლობა ბატონო ნოდარ, დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ წარმატებები, დიდი მადლობა გადაუხადოთ კვლავ, რა თქმა უნდა, ასეთი კომედიას, ასეთი მშვენიერი პროექტისთვის, როგორიც საქართველოს ფანოღი გახლავთ, იმიტომ რომ აქ ადამიანებმა თავისი სურვილების ახდენა დაიწყეს, რასაც დიდ სცენაზე ქვია სიმღერა და ამისთვის დიდი მადლობა კომედიარხს და კარგად თქვა ნიკამ, თუ კი ის მოხდა ჩვენ მათ ცხოვრებაში, რომ რაღაცა დაიკმაყოფილეს ის ჯინი, რასაც ასე ვთქვათ, შეეწირა ბევრი თაობები და ვერ მოესწრო სიმღერა სცენაზე, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა და უღრმესი მადლობა კიდევ და კიდევ ამ პროექტის ავტორებს და კომედი არხს. ახლა კი მეზობელი რაიონიდან არის ბალახი ჩამოსული, ეხლა რა როგორ მანდა საქმე. პატა ბერიაშვილია, კარგი კაცი გურჯაანელი. ზაოდობა მივდივართ მაითან. აი ეხლა კი გადაწყდა პირდები. პატა მოდი ჩემო კარგო. ღვინო დამისხით, თუ არა ღვინო დამისხით, სხვას რა სიმღერებს გურჯაანელი ახალგაზრდა. პატა შევეგებოთ. შენზე ფიქრში ისევ დამათენდა. მოდი ჩემთან სანუ გეშო მითხრა რამე. თუ არ მოხვალ დარდით ალბათ ისევ დავლე. შენ სიყვარულს ისევ ღვინით განვიქარვე. თუ არ მოხვალ დარდით ალბათ ისევ დავლე. შენ სიყვარულს ისევ ღვინით განვიქარვე. მოდი ჩქარა თორემ გულში დაიზამდრეს. ვერაფერი გაცოცხლებს დამჭკნარ ვარდებს. წლებს თავისი მაინც მიაქვს მოდი მალე. მოდი თორე შენზე ფიქრში დავიღალე. კაცი ვიყავ თავზე ქუდი მხურებია. ჩემი სიყვარულის ვერა გავიგეო. ღვინო და მისხი როგორ მწყურებია. შენი სიყვარული უნდა დავითვეო. ღვინო და მისხი როგორ მწყურებია. შენი სიყვარული უნდა დავითვეო. მოდი ჩქარა თორემ გულში დაისამთრებს. ვერაფერი გაცოცხლებს და მჭკნარ ვარდებს. წლებს თავისი მაინც მიაქვს, მოდი მალე. მოდი თორე შენზე ფიქრში დავიღალე. წლებს თავისი მაინც მიაქვს, მოდი მალე. მოდი თორე შენს ლოდინში დავიღალე. კაცი ვიყავ თავზე ქუდი მხურებია. შენი სიყვარულის ვერა გავიგეო. ღვინო და მისხი როგორ მწყურებია. შენი სიყვარული თუნდა დავითვეო. ღვინო და მისხი როგორ მწყურებია. შენი სიყვარული უნდა დავითვეო. ღვინო და მისხი როგორ მწყურებია. შენი სიყვარული უნდა დავითვეო. პატა ბერიაშვილი. საოცარი ლამაზი ტემბრი. ძალიან ლამაზი ნამღერი. გრამატიკულად თუ როგორ ამბობენ? გრამატიკულად ხო? ნუ არ ვიცი. გავოგნდი. დაში. დაში. მე არ ვიცი რატომ არ ვიყავი აქამდე ჟიურში. თორე არ ვიცი ჩემ კოლეგებს რამდენჯერმე ვეჩხუბებოდი, არ ვიცოდი. დაში. მე ვიჯერ ტაში ეს კაცი ხის. ბრავო. აი ძალიან ულამაზესად იმღერე ჩემო კარგო. ძალიან ძალიან და შენ მაინც გამარჯვებული ხარ. ჩათვალე. მადლობა გია. დიდი მადლობა ბატონო გია, ვახო გისმით. მე ვიმყოფებოდი გურჯაანის რაიონის სოფელ ჭერემში რამოდენიმე ხნის წინ, რამოდენიმე კვირის წინ და შემხვდა გურჯაანის მოსახლეობა, ესე ვთქვათ, ვინც იქ ვნახე ადამიანები და ძალიან დაწყდათ გული პაატას პროექტიდან წასვლაზე. მე მინდა ვთქვა, რომ პროექტია და არავინ არ ვიცით როდის რანაირად რა მოხდება, როგორ განვითარდებოდა, მაგრამ სამწუხაროდ, მაგრამ მე მინდა აღვნიშნო, რომ პაატა იყო პროექტის ფავორიტი, ჩვენი ჟიურის ფავორიტი და რჩება ბოლომდე, ხმამაღლა შემიძლია განვაცხადო. ბრავო. არც მე, არც ნინო, ხო? ჩვენ არ დაკარგავთ შენ. რაღაცნაირად ყველა ვარიანტში დაგეხმარებით, ხო? ალბათ. ხო? ბრავო, ბრავო, დიდი მადლობა. არ შეიძლება შენ ლამაზი ხმა რო დაიკარგოს სივრცეში. ნამდვილად ვამბობ ამას. ანუ მაშინ პირობაპირობაა მინიმუმ დუეტი მაინც ერთად ვიხილავთ თუ ბატონო გაპატიე გია. ახლა რა. ბრავო, ბრავო, კარგი იყო. აი შენ არ გაპატიმრე. ესე იგი, ნინო, ალბათ იტყვი ორიოდე სიტყვას. ნამდვილად პაატაზე ძალიან გული დამწყდა, იმიტომ რომ დატოვა პროექტი, იმიტომ რომ ის ჩვენი და არა მარტო ჩვენი ფავორიტი იყო და დარწმუნებული ვიყავი, რომ ფინალში ვიხილავდით. უბრალოდ პროექტია და ეს მარტო ჩვენზე არ იყო დამოკიდებული, ესე მოხდა. რა თქმა უნდა, პაატას კიდევ ბევრჯერ ვიხილავთ ჩვენ, ასევე დარწმუნებული ვარ, რომ რადიოშიც რაც კი შეგვეძლება დავეხმარებით ჩვენ კომედიარხი, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელიც გამართულად მღერის ამ ჟანრს. ეხლა კონკრეტულად არ მაქვს, მაგრამ ყოველთვის შეუძლია პაატას ქონდეს ჩვენი იმედი, რომ თავის ნიჭი სააშკარაოზე გამოიტანოს. ასე. დიდი მადლობა ნინო, ჩემო ძვირფასო, დიდი მადლობა და უღრმესი მადლობა პაატას. ნიკა, თუ ვერაფერს ვერ გვეტყვი ამ შემთხვევაში. დიახ. აა, ზარმაც დამიძახებს მაინც. <laughs> დილამდე ვისაუბრებ თუ გნებავთ ბატონო პაატა პრობლემა, ბატონო პაატებო. <laughs> დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გაიხარე, რა ვიცი მე ყველანაირად უნდა დავეთანხმო, სხვანაირად არაფერთ არ შეიძლება. და დღეს კრიტიკულს არაფერს არ გეტყვი, ასე რომ არ ინერვიულო. ყოველთვის მომწონდა შენი გამოსვლა, ძალიან პროფესიონალურ დონეზე ასრულებს ხოლმე ეს ადამიანი სიმღერებს. და მე გიას ვეთანხმებ იმაში, რომ ეს ადამიანი არ უნდა დაიკარგოს და მისი ხმა უნდა ისმოდეს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ნიკა პატა, წარმატებები გილოცავ 2015 წელს და დამდეგს გილოცავ და მინდა გურჯაანელებს უთხრა, რომ მეც ძალიან გული დამწყდა მიუხედავად იმისა, რომ მთელაველი ვარ, ამ შემთხვევაში სულით და გულით პაატას მხარეს ვიჭერდი, მაგრამ მე მხოლოდ და მხოლოდ უნდა გამოვაცხადო, შემდეგი მონაწილე სხვა ჩემ ზემო თავს ზევი ძალა არ არის, როგორც იტყვიან. პაატას კიდევ ერთხელ და გია, ნინო, ნიკა, ვახო, მე დარწმუნებული ვარ ღრმად, რომ ამ ადამიანს ის პირობა აუსრულდება, რაც დაპირდით და წინასწარ ულოცავ, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ თქვენ ამას გააკეთებთ აუცილებლად. და დალი კორაშვილი, უსაყვარლესი ადამიანი, ძალიან საყვარელი ადამიანი, მინდა მოვიწვიო სცენაზე, რომელიც შეასრულებს სიმღერას ფული გაქვს. ქალბატონ დალის მივესალმეთ. ოპა, წავიდა! რა კარგი ფერია, რა მშვენიერი, არში მალალას რას აფასებ. რა კარგი ფერია, რა მშვენიერი, არში მალალას რას აფასებ. თუ შენთვისაც ხირია, მე ძვირს ნუ დამიფასებ. თუ შენთვისაც ხირია, მე ძვირს ნუ დამიფასებ. ფული გაქვს? ფული გაქვს? თუ ფული გაქვს შენი ვარ, თუ არა და სხვისი ვარ. ფული გაქვს შენი ვარ, თუ არა და სხვისი ვარ. ოპა! წავიდა! უნახავად არ გიყიდი, ორ გროშიანა გადამზა. უნახავად არ გიყიდი, ორ გროშიანა გადამზა. თუ არ ნახე არ შავირდა, ცოლად მე უცხო ქალსა. თუ არ ნახე არ შავირდა, ცოლად მე უცხო ქალსა. ფული გაქვს? ფული გაქვს? თუ ფული გაქვს შენი ვარ, თუ არა და სხვისი ვარ. ფული გაქვს შენი ვარ, თუ არა და სხვისი ვარ. ოპა, წავიდა! დაშ, დაშ! ოპა! დაშ, დაშ! წავიდა, წავიდა კეიფი! ჩემი ოცნებაც ასრულდება, ცოლად შეგირთა მალე. ჩემი ოცნებაც ასრულდება, ცოლად შეგირთა მალე. და ისევ ჩვენონი ვიქნებით გენაცვალე. და ისევ ჩვენონი ვიქნებით გენაცვალე. ფული გაქვს? ძენ ეს? თუ ფული გაქვს შენი ვარ, თუ არა და სხვისი ვარ. ფული გაქვს შენი ვარ, თუ არა და სხვისი ვარ. ოპა, დაში! შაბაში! თუ ფული გაქვს შენი ვარ, თუ არა და სხვისი ვარ. ფული გაქვს შენი ვარ, თუ არა და სხვისი ვარ. დალი კორაშვილი, დიდი მადლობა ქალბატონო დალი. აბა, ვახო. თითქოს დეჟავიუ მაქვს, რო უყურებ ამ ყველაფერს, თითქოს ეხლა იწყება ეს პროექტი, მაგრამ რაღაცნაირად რამოდენიმე ადამიანისთვის ამ პროექტისთვის, ამ პროექტიდან გამომდინარე არის დასაწყისი. ასევე არის ქალბატონი დალი და ქალბატონი დალი თქვენ გიცნობ საზოგადოება ასე თუ ისე ძალიან კარგად და წარმატებები მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა კახელებს, ჩემ მსმენელებს, მაყურებლებს, ძალიან ბევრი ხალხი გავიცანი, ძალიან ბევრი ხალხმა ბალეშჩიკობა დამიწყო, ძალიან ბევრ ხალხს დაწყდა გული, აქედან რო გავედი მე. ესე ხდება რას ვიზავთ პროექტია, წარმატებები მინდა გისურვოთ და მადლობა. მაინც კახურად თქვით. დაწყდა გული. სიღნაღურად. სიღნაღელია. უღრმესი მადლობა, რომ დღეს კიდევ გიხილეთ ჩვენთან ერთად და მინდა ბედნიერი ახალი წელი გისურვოთ. მეც ასევე გილოცავთ ბედნიერ მომავალ ახალ წელს. გაიხარეთ. დიდი მადლობა. და ჩემო ძვირფასებო დღეისთვის ბოლო მონაწილეები მინდა მოვიწვიო სცენაზე, უკვე ხვალ რა თქმა უნდა ფინალია და ხვალისთვის უფრო უნდა მოემზადდნენ ადამიანები, რომლებიც დღეს თქვენ წინაშე ვერ წარდგნენ და წარმატებები მინდა უსურვო და ჩვენ სცენას დაამშვენებენ ანი ჯალალი და თიკო ხვედელიძე. ხვდით. ანი და თიკო მივესალმოთ არაჩვეულებრივ გოგონებს. ამათმა ძალიან კარგად დაგვამახსოვრა თავი. მოგესალმებით გოგოებო. ძალიან მიხარია მე ერთი ფაქტი, რომ ამ პროექტმა გაგხადათ აქტიურები. მინდა გითხრათ, არ იცით თქვენც, რომ ანანომ ჩაწერა სიმღერა, რომელიც იქნება რადიო დარდიმანდის ექსკლუზივი და ძალიან კარგი სიმღერაა, იმიტომ რომ ამოძრავდა რომ ნახა, რომ ესეთი აქტიური გახდა. თიკო, მინდა რომ შენც იაქტივრო, ერთადაც ჩაწეროთ და წარმატებები მინდა გისურვოთ. წარმატებები. წარმატებები, წარმატებები, წარმატებები. აბა ნიკოლოზ გისმენ. წარმატებები. წარმატებები. კერნაცვალი, ძალიან კარგები ხართ. ძალიან კარგები ხართ და მე ნინოს ნათქვამს გადავაგრძელებ, თუ ასე შეიძლება ითქვას, ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იქნება. მე ზოგადად ყველას ვამბობ, ამ წუთში თქვენ გეუბნებით, იმიტომ რომ მართლა ძალიან მომწონხართ, რომ ეს ჩვენი პროექტი იქნება დასაწყისი იმ დიდი კარიერის, რომელიც წინ გელოდებათ. ჩემო კარგო, გაიხარეთ ამის ნაბიჯები უკვე იგრძნობა, რომ. დიდი მადლობა გოგოებო, დიდი მადლობა ნიკა, გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებებს, რა თქმა უნდა. მე მინდა ყველას დიდი მადლობა უთხრა, ვინც ჩვენ გადაცემას ესწრებოდა ბატონ გიას თამადობით, ჩემო ძვირფასო, მადლობა რომ მოიცალეთ, მობრძანდით, მაგრამ ხვალაც ჩვენთან ერთად უნდა იყოთ, იმიტომ რომ ტელემაყურებელი ელოდება საბოლოო ვერდიქტს, რა იქნება ხვალ, რა მოხდება, ვინ გახდება 5000 ლარის მფლობელი, ასე რომ ხვალ საღამოს 7 საათზე, ზუსტად 19 საათზე, 7 საათზე საქართველოს ფანოღის ფინალი კომედიახზე. დროებით.